საქართველოს ოფიციალური ვიზიტი იმყოფება ძიუდოს ევროპის ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი დანიელ ლასკაუ. ლასკაუს ვიზიტის მიზანი ქართველი მსვლელებისთვის და სპორტსმენებისთვის ტრენინგ სემინარების ჩატარებაა. სემინარზე ევროპის ძიუდოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც თავის დროზე მსოფლიოს ჩემპიონი იყო, ქართველ მსვლელებს ძიუდოს ახალ წესებს განუმარტავს. ლასკაუს სემინარებსა და ვარჯიშებზე დაასწრებათ ქართველი მსვლელები ქვეყნის ყველა რეგიონიდან ჩამოვიდნენ. სემინარების დასრულების შემდეგ 80 ქართველი მსვლელი საერთაშორისო სერტიფიკატს მიიღებს. Gadaucpicat, ce am găpana Europis, Sărbicioasă Federației, Suții Prezidentul, dar mi-a tamplat pe rebe, vinți ce înțelepți, gada am zadătă, nimic, ahalța selit, romelis, pezi, udoși, asebov, zadzalem, nu știu, mă Tuknelebi, acum am zadebul, Tuknelebi, și am de pușeul, le bau și până, bau și până, gada, se mi-a zrața, ძიუდოში უამრავ ირამ შეიცვალა. როდესაც საქართველოს ძიუდოს ფედერაცია დაგვიკავშირდა პირადად, მე სიამოვნებით დავთანხმდი, რომ ქართველი მწვრთნელებისთვის ტრეინინგები ჩამეტარებინა. სიმართლე რომ გითხრათ, აქ უამრავი გამოცდილი ძიუდოს სპეციალისტი გავიცანი. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ახალ წესებს ყოველი მათგანი მცირე დროში გაითავისებენ.